მასწავლებელთა საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის დანერგვის საკითხებზე იმსჯელეს. რუსთაველმა პედაგოგებმა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან შეხვედრაზე. რას ფიქრობენ პედაგოგები საკითხთან დაკავშირებით და როგორია სამინისტროს პოზიცია? ნინო ბერიძე აშუქებს თემას. მასწავლებელთა საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის დანერგვა 2015 წლის სექტემბრიდან დაიწყო. პირველი მნიშვნელოვანი ეტაპი თვითშეფასების კითხვარების შევსება იყო, რომლის საფუძველზეც მასწავლებლებმა პროფესიული თვითშეფასება და ანალიზი განახორციელეს. მოხდა განვითარების ინდივიდუალური გეგმების მომზადება. იგეგმა რამდენიმე ცენტრალური და რეგიონალური შეხვედრა უშუალოდ მოქმედ პედაგოგებთან, სასკოლო საზოგადოების წარმომადგენლებთან, იმისათვის რომ მივიღოთ მათგან ის უკუგება, რომელიც ჩვენ გვჭირდება, იმისათვის რომ საბოლოო ფორმატი, საბოლოო შეფასების ინსტრუმენტები, რუბრიკები დავამტკიცოთ. ეს არის აქტივობა, რომელიც თავიდან ბოლომდე ორიენტირებულია მასწავლებლის თვითშეფასებაზე, თვითშეფასების განვითარებაზე. არ არის საკმარისი, რომ მასწავლებელმა ეცოდეს თავისი საგანი, რომის კარგი მასწავლებელი იყოს. აუცილებელია მან ეცოდეს ბავშვთა საკვებრივი ფსიქოლოგიის ანბანი, ეცოდეს პედაგოგიკის საფუძვლები, შეეძლოს მეთოდიკის გამოყენება სხვადასხვა შემთხვევაში და ასე და ასე შემდეგ. ანუ მთავარი აქ ის არის, რომ მასწავლებელი ფასდება როგორც შიდა შეფასების მექანიზმით, ისე გარე შეფასების მექანიზმით, მრავალფეროვნად და მრავალწახნაგოვნად. სქემის მომდევნო კომპონენტზე გადასვლამდე, რაც შიდა სასკოლო შეფასებებს გულისხმობს, მნიშვნელოვანია მასწავლებლების მხრიდან უკუკავშირის მიღება ისეთ საკითხებზე, როგორიცაა თუ რამდენად ეფექტური იყო თვითოული მასწავლებლისთვის კითხვარზე მუშაობა, რა იყო მათთვის განსაკუთრებულად რთული, როგორია პრაქტიკოსი ადამიანების რეკომენდაციები თვითშეფასების კითხვარის დახვეწასთან და განვითარებასთან დაკავშირებით. რუსთაველი პედაგოგები აღნიშნულ სქემას მიესალმებიან, თუმცა მის ხარვეზებზე საუბრობენ. მათი თქმით, კითხვარის შევსებასთან დაკავშირებით მიდგომა შესაძლებელია, ვინაიდან მასზე მუშაობა საკმაოდ დიდ დროს და ენერგიას მოითხოვს. ეს იყო, აი, ნამდვილად საინტერესო, იმიტომ რომ რაღაცნაირად ცით მასწავლებლებმა, აი მე თვითონ რომ შევავს, თქვათ, ჩემთვის უკვე უცხადი გახდა, თქვათ, ჩემი ძლიერი მხარეები, ან თქვათ, გასაუმჯობესებელი მხარეები. ეს მართლა ძალიან დაკონკრეტა, თუმცა იქ არაფერი არ იყო, თქვათ, უცხო. თუმცა იყო ძალიან მოცულობით. აი მართლა მარათონი იყო მაშინ, თვის შეფასების კითხვარი შევსება და გამოდიოდა რომ გაკვეთილები და ბავშვები დაგვავიწყდა. ნუ ხა ისე ვამბობ ხო უტრირებულად. უნდა მოხდეს რაღაც გარკვეული ცვლილებების შეტანა, იმიტომ რომ არსებობს ეს ხარვეზები და მე ვთვლი რომ ნორმალურია აბსოლუტურად, იმიტომ რომ შეუძლებელია ერთ წერტილში იყო გაჩერებული და მარტო რაღაც ერთი მიმართულებით ფიქრობდე და აზროვნებდე. ნამდვილად მისაღებია ეს სქემა, ოღონდ აუცილებელია მაშინ რაღაც გარკვეული ცვლილებების შეტანა, იმიტომ რომ პედაგოგს ისედაც ძალიან საკმაოდ დატვირთული რეჟიმი გააჩნია. მასწავლებელთა საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის მიზანი მასწავლებლების მრავალმხრივი შეფასება და მისი განვითარება. სქემა წეს საპილოტო რეჟიმში მუშაობს, თუმცა პედაგოგების მიერ პილოტირების პროცესში მიღწეული წარმატება შენარჩუნდება და მისი საფეხურების მოძრაობის პროცესზე გავლენას იქონიებს.